რუსეთი დედამიწის კუტუა. რუსეთი მოსკოვი არის ყლე. მოსკო ნამგალი და ურო არის მუტლის ნიშანი. ნამგალი და ურო სტატუებს უკეთებენ ბოზებს მუტელზე. ნამგალი და ურო. მოსკოვი კი არა, იმას ყლესკოვი ქვია. ვინაც კრემლი ააგო, ძაღლებმა და კატებმა ჩააჯვა საფლავში. ვინაც კრემლი ააგო, ძაღლებმა და კატებმა ჩააჯვა საფლავში იმას, ვინაც მოსკოვია თუ ყლესკოვია, იგი ააგო. მოსკოვის ყველა დამაარსებელს ძაღლებმა კატებმა ჩააჯვა საფლავში. რუსეთი არის დედამიწის თესლი, ყლიდან გამოსული სპერმა, დიდი სპერმაა რუსეთი, დიდი სპერმა. რუსეთი, ყლუსეთი. დაიმახსოვრეთ ყველამ ამ ჩვენ საყვარელ ოქროს ფაშს, ბრილიანტის ფაშს, საქართველოს დიდი ფუნა ადევს თავზე და ეს ფუნა უნდა მოვაშუროთ, რასაც რუსეთი თუ ყლე რუსეთი ქვია. ამ ჩვენ საქართველოს, დედა საქართველოს, მშობლიურ საქართველოს ოქროს და ბრილიანტის ფაშს ეს ნეხვი ადევს თავზე, ნეხვი, დიდი ნეხვი. ვინც კი იყო რუსეთის მეფე, ყველას ძაღლებმა და კატებმა ჩააჯვა საფლავში. ლადოია ლენინს მაუზოლეუმში დავაჯვი თავზე. ლადოია ლენინს, ვლადიმერი კი არა, ლადოია ლენინს შევედი მაუზოლეუმში და თავზე დავაჯვი. ლადოია ლენინს, ასე. დაიმახსოვრეთ ყველამ, მოსკოვი კი არა, იმას ყლესკოვი ქვია. მალე კრემლი იგი კრემლი კი არა, იგი დედამიწის კუტუა, ვარსკვლავი კი არის მისი ჩირქი, ყლის თავზე ჩირქი და საათი არის ფანჩარი და ის ზარები რო რეკავენ, იგი ფანჩრის ღერები. ასე. ვინაც მასკვამაია იმღეროს, პირში ჩავაჯვი იმას, ენაზე დავაჯვი იმას. ასე. ლადოია ლილიპუტამ ტრაქში თავი გამთხაროს, ლადოია ლილიპუტამ, პუტინი კი არა, ლადოია ყლე ლადოია ლილიპუტამ. მაგი ჩაძაღლდება, მაგი ახალ წელს ვერ მოესწრება. ხო. დაიმახსოვრეთ ყველა, ვამთავრებ. რუსეთი არის დიდი სპერმა, დედამიწის სპერმა, თესლი, ყლიდან გამოსული დიდი თესლი, რომელიც მოედო მიწას და ამ ჩვენ პატარა ოქროს ფასს საქართველოს ჩაგრავს. საქართველოს გაუმარჯოს, რუსეთს ჩავაჯვი. ასე. მოსკოვი არის ყველაზე ბინძური ქალაქი მსოფლიოში. მოსკოვი ფუშუნებია დედამიწის ფუშუნები, მოსკოვი. ყლესკოვი ქვია მაგას, ყლესკოვი, ეს დაიმახსოვრეთ ყველამ, ყლესკოვი.